საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ჰოსპიტალური სექტორის კვლევა გამოაქვეყნა. კვლევის შედეგ მაჩვენა, რომ სოციალური დაზღვევის ბაუჩერული სისტემიდან რეგიონულ სისტემაზე გადასვლამ სადაზღვევო კომპანიებს საშუალება მისცა მონოპოლისტი პროვაიდერები გამხდარიყვნენ. არასამთავრობო ორგანიზაციის დასკვნით შედეგად პაციენტებმა დაკარგეს საშუალება, რომ სოციალური დაზღვევის პროვაიდერი ან საავადმყოფო თავადვე შეარჩიონ. კვლევაში განხილულია ჰოსპიტალურ სექტორში დღესდღეობით არსებული მდგომარეობა, მიმდინარე რეფორმა და გამოწვევები. აღსანიშნავია, რომ საქართველოში დღეს მიმდინარე რეფორმის შედეგად შენდება ახალი მრავალპროფილიანი საავადმყოფოები, რომლებიც ცვლის ძველ საავადმყოფოებს. ეს ახალი საავადმყოფოები აღჭურვილია თანამედროვე აპარატურით, რაც უდაოდ პოზიტიური მოვლენაა. საჭიროა უფრო მეტი ყურადღება ხელისუფლების მხრიდან, მუდმივი მონიტორინგი აი ამ საფრთხეებისა, რომელიც ჩვენ ხაზგასმული გვაქვს ანგარიშში და შესაბამისი რეაგირება თუკი სიტუაცია ამას მოითხოვს.